Სული შაბათის ჩვენი მაყურებლების კითხვისათვის ინფორმაციულად დატვირთული Forbes Talk-ის სტუმარის ნაწილები უნდა წარმოვადგინოთ. ძალიან საინტერესო გზავნილები. რევაზ ვაშაკიძე იყო Forbes Talk-ში გიორგის სტუმარი, რომელმაც ჩინას გეგმებზე ძალიან ბევრი ისაუბრა, ბიუროკრატიულ პრობლემებზეც არ დავიწყებია ყურადღების გამახვილება და თითქმის 1 საათიანი საუბარი ძალიან ბევრი საინტერესო საკითხის დასაწყისეთაც კი შეიძლება გამოდგეს. ახლა ნინი ლონგურაშვილი კიდევ ერთხელ შემოგვიერთდება და საქმენდლის მაყურებელს გაუზიარებს ამ ინტერვიუდან მის მიერ ამორჩეულ ამონარიდებს დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობის ანა კიდევ ერთხელ რევაზ ვაშაკიძეს საზოგადოება კარგად იცნობს, განსაკუთრებით ჩვენი მაყურებლები იცნობენ მას და მის ბიზნესს. იმის შედარებით წარსულში გადავინაცვლებ და იქიდან დავიწყებ მოყოლას თუ საიდან იღებს სათავეებს რევაზ ვაშაკიძის ბიზნეს აქტივობები. ჯერ კიდევ 1974-75 წლებში რევაზ ვაშაკიძე კახა ბენდუქიძესთან ერთად მიდის რუსეთში კონკურსში მონაწილეობისათვის. საქართველოს გუნდმა მაშინ კონკურსში გაიმარჯვა და შესაძლებლობა მიეცათ სხვადასხვა უნივერსიტეტებში ენახათ და გაეცნოთ სიტუაცია. დარჩნენ სამუშაოდ მოსკოვში. შემდეგ იყო შეთავაზებები, თუმცა ვაშაკიძემ მიუხედავად ეკონომიკურად რთული სიტუაციისა საქართველო არჩია და დაბრუნდა ქვეყანაში. მოთავაზება იყო ის, რომ ბინა მოეცათ ოროთახიანი ჩემთვის და დარჩენილი ვიყავი და სამეცნიერო საქმეები გავიქცელა. სამეცნიერო საქმეები და მე მაინც გადავწყვიტე, რომ არ გამეწყვეტა საქართველოსთან ეს ურთიერთობა. ჩვენ რადიოაქტიურ ნივთიერებებზე მუშაობდით ყველაფერი და როგორც რთულად ჩამოდიოდა, წვალობდით და მე მივიღე გადაწყვეტილება ჩემი ლაბორატორიის თანამშრომლები გამიშვა ამერიკაში. და თქვენ თავად? მე თავად გეტყვით, ახლა მე დიდი გამოცდილება მქონდა უკვე მუშაობის ესპანეთში, გერმანიაში და ამერიკაში და გადავწყვიტე პროფესიონალურად გამეკეთებია ფული. ეს პერიოდი უკავშირდება საკმაოდ რთულ წლებს, როცა საქართველოს ეკონომიკა ნადგურდებოდა. თუმცა, მაინც შექმნა მან ლაბორატორია, რევაზ ვაშაკიძეს ამ პერიოდში უკვე პროფესორის სტატუსი ჰქონდა და ამიტომ მისთვის რთული არ იყო ბიზნესში საკუთარი ცოდნით შესულიყო. შემდეგ ის კვლავ ბრუნდება მოსკოვში, სადაც კახა ბენდუქიძე უკვე ფეხმოკიდებული დახვდა და იქ იწყებს მორიგ ბიზნესს. პირველი ფულის ისტორიას კი Forbes Talk-თან ყვება. ჩვენ ვოლგურადში ქონდა ურთიერთობა საფუარის ქარხანასთან. საფუარის ხო აი პოლისიმას შევდა. ხო და ჩვენ შევკვიდით, რომ დავიწყებდით მათ პროდუქციის გაყიდვას. რა პერიოდი იყო იცით, როდესაც ეს ყველაფერი იყო, მაგრამ გაყიდვები არ იცოდნენ. ჩვენ დავიწყეთ დაკავშირება გერმანიაში, უშუალოდ და საფრანგეთში ქარხანა, რომლის ცეხი დამზადებული იყო საფრანგული კომპანიის მიერ, რომპოლინგის მიერ და იგივე პროდუქტის შევთავაზეთ ჩვენ და ასე დაიწყო ნელ-ნელა ჩვენი ბიზნესი. ამ პერიოდში ვაშაკიძე საქართველოში ინვესტირებაზე უკვე აქტიურად იწყებს ფიქრს, თუმცა საფუძვლიანად ვერ გადმოდის საქართველოში, რადგან აქტივები რუსეთში კვლავ რჩება. ეს 2013 წელია დაახლოებით, როდესაც რევაზ ვაშაკიძის მიერ წარმოებული პირველი პროდუქტი ჩნდება საქართველოს ბაზარზე ბრენდის ბიუბიუს სახელით. გადავწყვიტე ინვესტიციები გამკეთებია საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ აი კახასთან დაკავშირებით გითხარით, მან ფაქტიურად რევოლუციური ძვრები გააკეთა საქართველოში. აი ეს ეკონომიური თქვენთვის ეს ნიშანი იყო? ეს ნიშანი იყო და დასაწყისში მქონდა დაახლოებით ასე 500 მილიონი დოლარის ინვესტიციის გაკეთება საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ საქართველოში თითქმის ყველაფერი იყო დანგრეული. და ეს საშუალებას იძლეოდა ნულიდან ბევრი ახალი შეგვექმნა. Forbes Talk-თან საუბრისას ბიზნესმენმა წარმოებაზე ისაუბრა მეფრინველობის კუთხით. ჩინა ინვესტირების მიმართულებით გეგმავს ნაბიჯების გადადგმას. ბატონი რევაზი გეგმებზე გვესაუბრა და თქვა, რომ ჩინა შემდეგი წლიდან 25,000 ტონა ქათმის წარმოებას გეგმავს. ჩვენ ხა ნებართვას მივიღებთ და საწარმოს ავაშენებთ ხორცის გადამუშავების ძირითადი პროდუქტი იქნება ქათამი. ჩვენ გვინდა ისეთ იმაზე გავიდეთ, ეს არის ბავშვებზე, სკოლებზე, შემდეგ მანდილოსნებზე. ძირითადად იქნება ხორცის ნაწარმი, ყოველგვარი ფარშისა და იმის. ნუ შეიძლება იქ რაღაცა ძროხის ხორცი შევიძინოთ უკვე საქართველოში ღორის ხორცი გემოსათვის.
გარდა ამისა, რევაზ ვაშაკიძემ Forbes-თან საიდუმლოც გაამხილა მთავრობის წევრებთან შიდა შეხვედრებზე ისაუბრა, რა პრობლემები შეექმნა თავის დროზე, ვინ რა შეთავაზა და რა მოლაპარაკებები იყო ბიზნესის წარმოების პერიოდში. ნარმანიამ რა შეთავაზა და კალაძის მერობისას რა დაბრკოლებებს ხვდება, მოკლედ დანარჩენს უკვე თავად ყვება და მოდი მოვუსმინოთ. შენებულობა დავიწყე წინა მთავრობის დროს. და მე გეტყვით, მე სანამ დავიწყები წინა მთავრობის დროს, მე გეტყვით ჩემ პატარა საინდულოდ, მე მივწერე იმას, რაც ქვია, ვანო მირაბიშვილს ნებართვის სასახებად. ჩემი გეგმები მოუყევი, რომ მინდა აშენება ხორცის წარმოების, ინვესტიციის გაკეთება და რაღაცა და მე კიდევ გეგმა მქონდა კვერცხის წარმოებისაც ერთდროულად. ხო და კვერცხი ადგილობრივი წარმოება 100%-ით არის თითქმის, ხო, საქართველოში? არის, ხო, არის და იგივე მოვისმინე, რომ ჯობია ქათამია წარმოოდა. ვანომაც იგივე. ვანომაც იგივე. ხო და შემდეგ ეს კარგად გამიგეთ, იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად და 13 წელს რო გამოვედი, ჩვენ 13 წელს რო გამოვედით, ქალაქის მერი უკვე სხვა ადამიანი იყო. ნარმანია. ხო, მე მინდა მადლობა გადაუხადო, პირიქით ხელი შეგვიწყო ამ ჯიხურების იმაში, ეხლა ის რო წავიდა, ეხლა ახალი მერია, ახალი აღარ არის უკვე, მაგრამ რადგანაც იძახიან იქ არ გინდაო, აქ არ გინდაო, ძალიან რთულია. თბილისი არის ჩვენი გაყიდვების დაახლოებით ნახევარზე მეტი და როდესაც თბილისში გეუბნებიან, რომ წადი აქიდანო, არ არის ეს კარგი. ჯამში ბევრ საინტერესო თემას შეეხო რევაზ ვაშაკიძე Forbes-თან საუბრისას, მან ისაუბრა როგორც პრობლემებზე, ისე ბიუროკრატიულ ნაწილზე, რაც ინვესტიციის განხორციელებას აფერხებს ან საუკეთესო ვარიანტში აჭიანურებს. როდესაც კითხვა დაისვა, თუ რას შეცვლიდა ის ჩვენს ქვეყანაში, პირველ რიგში მან უპასუხა, რომ კარგი საინვესტიციო კლიმატის შექმნა არის. ყურადღება გაამახვილა მან ასევე, რომ უნდა მოხდეს ფუნდამენტალური ძვრები ეკონომიკაში. ამოცანა სხვანაირად უნდა იყოს დასმული. თქვათ, ეკონომიკა განვითარდეს 3-4%, განვითარდეს 14-15%. როდესაც მთავრობა იძახის, რომ ინფლაცია იქნება 4%, 5%, ეს ფაქტურად ნიშნავს თქვენ ფულს 4%. მოვიპარავთ, ბეცარაფერს. მოვიპარავთ ხო? არა, ჯამში მოიპარავს, იმიტომ რომ ინფლაცია დამოკიდებული არის, რამდენი ლარი არის ქვეყანაში. მოდი გეტყვით, რომ დღეს უნდა შეიტანოს ყველა ბიუჯეტში ფული. მთავრობამ ძირითადი ფუნქცია ის არის, რომ უნდა იმუშაოს და ეკონომიკური პოლიტიკა შესაძლებელია. მე რაც გითხარით, რომ ჩვენ არ უნდა მივბაძოთ ისეთ ქვეყნებს, გერმანიას, თუნდაც რუსეთს, რომლის მთავრობამ გუშინ უკვე მეორეჯერ გამოაცხადა ბავშვების დახმარების საკითხი. ის დიდარი ქვეყნები არის და ჩვენ არ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ როგორ დავეხმაროთ? ჯობია ჩაერთოს მექანიზმი ბანკროტობის. ეკონომიკა უნდა ჯანსაღია. მიუშვა, ბატონო. მიუშვა რასაკვირველია. მიუშვა. ბევრი წაიქცევა. თუ წასაქცევი ხა თქვენ რასაკეთებთ უყურე? თუ წასაქცევი ის მაინც წაიქცევ, როგორც გვიან. ჩვენ კიდევ ფული ჩავდეთ იმას, გადაუხადეთ კიდევ რაღაცა საშემოსავლოს გადავუვადეთ. კარგით. არ იხდით ახლა ფულს და ეხლა არა. ხო და მე თუ ის ბანკროტი გახდა? მე რატო გეუბნებით ამას, იმიტომ რომ სახელმწიფოს სტრუქტურა, საგადასახადო მიმართულია იმისგან, რომ მოიგოს გადასახადი. ამას გარდა ცხადია კიდევ ბევრი საინტერესო თემა დარჩა საქმე ინდილის ეთერის მიღმა, რაც ბიზნესმენმა Forbes-თან ისაუბრა. ცხადია ყველაფერს პირდაპირ ეთერში ვერ გადმოვიტანდით, თუმცა ამისთვის არის სწორედ BMG-ის პლატფორმა, სადაც სრული ინტერვიუს ნახვა არის შესაძლებელი. და უქმებზე კიდევ ძალიან ბევრ საინტერესოს გვპირდებით. მადლობა ნინის მოკლე დროში ჩადეული მიმოხილვისათვის.